რამდენად სარწმუნოა ნაციონალური მოძრაობის პოზიცია, რომ თანხის ნაწილი ნაციონალურ ინტერესებსა და არაღიარების პოლიტიკას მოხმარდა ქრონიკის სტუმარი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი იქნება რამდენიმე წუთში პაატა ზაქარიაშვილთან აფხაზეთის ომის წლისთავსა და სხვა თემებზე ვისაუბრებთ. მანამდე კი კვლავ სამი ბრალი და წინასწარი პატიმრობა მიხელ სააკაშვილის ძებნის შესახებ დადგენილება შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე გადაეგზავნა. შიდა ძებნის დასრულების შემდეგ საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს ინტერპოლის ძებნილთა სიაში ჩასვამენ. მთავარ პროკურატურაში ამბობენ, რომ ექს-პრეზიდენტს საზღვრის გადმოკვეთისთანავე დააკავებენ. შეგახსენებთ, რომ მიხელ სააკაშვილს ბრალი 2007 წლის ნოემბრის მოვლენების გელაშვილის ცემისა და სახელმწიფო დაცვის სამსახურის საიდუმლო ხარჯების საქმეებზე წაუყენეს.